2023 წელს მნიშვნელოვანი თარიღი უნდა მოვინიშნოთ, როგორც საქმიანი საღამოს ავტორი, ერთ-ერთი ავტორი და წამყვანი ჩვენი საბირჟო სიახლეების უცვლელი წარმომადგენელი ზარის შემონკრელი. Მოკლედ, საიმედო მებაირახტრა იყო და გიორგი თოლორდავაზია საუბარი. Საბანკო ინდუსტრიაში გაჩნდა ახალი ტიტანი. Ამ მასშტაბის გარიგება მსოფლიოს 2008 წლის შემდეგ ნამდვილად არ უნახავს. Საუბარია შვეიცარიულ გიგანტებს შორის შერწყმის პროცესი ოფიციალურად დასრულდა და კრედიტ სუისმა დამოუკიდებელი არსებობა შეწყვიტა. Და UBS-ი გახდა მისი მფლობელი და 167 წლიანი საქმიანობის დამოუკიდებელი საქმიანობის შემდეგ კრედიტ სუისი როგორც დამოუკიდებელი ბანკი აღარ არსებობს და მისი საქმიანობა დასრულებულია და ეს უკვე ოფიციალურია. Შვეიცარიული ბანკი ახლა უკვე მთავარი კონკურენტის შვილობილი კომპანიაა და შერწყმის მიუხედავად კრედიტ სუისის ბრენდი ასევე აგრძელებს ოპერირებას და მას ცალკე დირექტორთა საბჭოს ეყოლება, თუმცა თავად კომპანია UBS-ის კოლგის ქვეშ იქნება და საბოლოო გადაწყვეტილებებს სწორედ UBS-ის მფლობელები მიიღებენ. UBS-ის ხელმძღვანელობა კრედიტ სუისის შეძენაზე დათანხმდა. Გარიგების მოცულობა 3 მილიარდ 200 მილიონი დოლარი შეადგინა და ეს გარიგება მოიცავს შვეიცარიული ბანკის აქტივებს, პორტფელს და ვალდებულებებს. Საერთო ჯამში შერწყმის შედეგად წარმოქმნილი ჰოლდინგის აქტივების საერთო მოცულობა 5 ტრილიონ დოლარს აღწევს. Რაც იმას ნიშნავს ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე, რომ ამ გარიგებით შვეიცარიამ მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი საბანკო გაერთიანება მოუტანა. Და სანამ UBS-ის მომავალზე ვისაუბრებთ, ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, თუ რამ მიიყვანა კრედიტ სუისი ფაქტობრივ კოლაფსამდე. 67 წლიანი ისტორიის მქონე ბანკის კრახი არაერთი მიზეზით არის განპირობებული, თუმცა მათ შორის მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელი თავად კრედიტ სუისის მენეჯმენტს და სამოქმედო სტრატეგიას უკავშირდება. Სწორედ ეს არის ბანკი, რომელმაც საქართველოშიც გაითქვა სახელი ჩვენი ქვეყნის უმდიდრესი ადამიანის და ყოფილი პრემიერ-მინისტრის ბიზინა ივანიშვილთან მრავალ მილიარდიანი დავის გამო. Რაც კიდევ ერთხელ ღირს აღნიშნოთ, რომ დაახლოებით მილიარდ ნახევარი დოლარი კრედიტ სუისის ორ იურისდიქციას უკვე წაგებული აქვს ივანიშვილთან, თუმცა არც ის დაგვავიწყდეს, თუ რა წერილი მივიღეთ გასულ კვირაში შვეიცარიიდან. Იგულისხმება BMG-ს პირადი კორესპონდენცია, რომ ბანკი აპირებს ორთავე გადაწყვეტილება გაასაჩივროს, როგორც ბერმუდის, ასევე სინგაპურისა. Ანუ საუბარია, რომ შვეიცარლები გაასაჩივრებენ იმ გადაწყვეტილებას, რაც სასამართლომ გამოიტანა ბიძინა ივანიშვილის სასარგებლოდ. Საუბარია 1.533 მილიონ დოლარზე. Მოკლედ, როგორც არაერთხელ გვითხოვს, ეს არის მრავალსერიანი საგა. Არც თუ იოლად დასათანხმებელი იქნება, აც უკვე გაცილებით მონსტრი UBS-ი, ვიდრე კრედიტ სუისი იყო, თუმცა ცხადია, ახლა მე აქ ერთ გამოსავალს ვხედავ. ქართული ოცნების პოლიტიკური და მართველი გუნდი თუ ჩაერევიან საქმეში და გამოიყენებენ საკუთარ პლანეტარული მასშტაბის პოლიტიკურ და პირად გავლენებს, რომ ბანკს და პარტიის ქართული ოცნების დამფუძნებლისთვის, ფუძემდებლისთვის კუთვნილი თანხების დაჩქარება მოხდეს, მე მგონი მაშინ ამ საქმეს ეშველება. Მე პირადად სხვა საშუალს ეს თემა რო დაჩქარდეს, პირადად ვერ ვხედავ. Ასევე მსოფლიოში უმსხვილესი ბიზნეს გარიგებებიდან ამ კვირის გამორჩეულია საუდის არაბეთის ინვესტიციების სამინისტროს და პრემიუმ კლასის ელექტრომობილების მწარმოებელი ჩინურ კომპანია Human Horizon შორის 5 მილიარდ 600 მილიონზე გაფორმებული გარიგება, რომელიც მხარეებს შორის ავტომობილების შექმნის, წარმოებისა და გაყიდვის კუთხით თანამშრომლობას ითვალისწინებს. Ამის შესახებ საუდის არაბეთს სახელმწიფო მედია საშუალება ზავა ეწერს. Საუდის არაბეთის აღნიშნული გადაწყვეტილება ეკონომიკის არასანავთობო სექტორის დივერსიფიკაციის პოლიტიკას უკავშირდება, რომელსაც ნავთობის მსოფლიოს უმსხვილესი ექსპორტიორი სახელმწიფო წლებია, რაც მიიზიდებს. Და აღნიშნული სტრატეგიის ერთ-ერთ ნაწილს ელექტრომობილების ადგილობრივი წარმოების ინდუსტრიის შექმნა წარმოადგენს, რისთვისაც ამ დრომდე საუდის არაბეთმა ელექტრომობილების ამერიკული წარმოების ლუსი და საკონტროლო პაკეტი შეისყიდა. Ჩინური Human Horizon-ი, რომელიც Horizon-ი, რომელიც ჩინეთში ელექტრომობილების ჰიფის ბრენდის ქვეშ აწარმოებს, მიმდინარე წელს ჩინეთის საზღვრების გარეთ გასვლასაც გეგმავს და მათ შორის ევროკავშირშიც. Და კიდევ ერთი გარიგების ამბავი მსოფლიო ბიზნესიდან: მათი მადლი, წყალი, Coca-Cola-ს და McDonald's-ის შემოსავლები გადმოგესხათ ოჯახობებში. Nasdaq-ის Nasdaq-ი ორშაბათს, ეს უმსხვილესი ბირჟა,
Orșabat, Toma Bravo, sunt plobelobași, arsebul programului uzunul copis companiei, a denzas atnahevar miliard dolara ce zenez dabo. Mucle, ce apondă birjis, aia sunt muscule și operatori, scvela droi, sudi de sigare gheba, companiei spina suri tehnologie, bișesa zlevlova, zgadzli, repsta, a denzas riski smart visa da, mare guli rebeli programului uzunul copis sistem, zilita dat, Banca bide sa brokero companie bie ICNB. Da, e absolut programul uzunul copii sistemă, care Nasdaq s-a gurt sa pondo birjis operators, am și-am tovași, sa cutari servise bis diversificile bași, da e hmare pa moglet, at na hevare miliardi dolari zgarigeba. Turcat este eronul valuta, recordul ga upasure bas ganak zobs, arsebops musa zreba, rom și sa zloa, este zgaurene sa ahtende, zgarcoult, acuani laris, tortmanze, tum sa trebuie sa mazi arsa obrobt, დღეს ამერიკული დოლარის გაცვლით მაკურსამ 24 ლირას მიაღწია, რაც გაუფასურების მორიგი ისტორიული მაქსიმუმია და ერთწლიან პერიოდში თურქული ვალუტა 25%-ით არის გაუფასურებული. უწელიწადში კი მისი ვარდნის მაჩვენებელი 80%-ს აღწევს. ვალუტის კურსის მიხედვით მსოფლიოს უმსხვილეს ეკონომიკებს შორის Turcetul ყველაზე ცუდი შედეგი აქვს, რაც რიგი ფაქტორებითაა გამპირობებული. Მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი კი არჩევნებში პრეზიდენტ რეჯეპ ტაიპ ერდოღანის გამარჯვებაა. Გასულ კვირას ერდოღანმა მთავრობის ახალი შემადგენლობაც წარადგინა, რის შემდეგაც ლირამ განსაკუთრებით მკვეთრი გაუფასურება დაიწყო, რაც ინვესტორების მოლოდინებთან არის დაკავშირებული. Არადა ერდოღანის თურქეთის ცენტრალური ბანკის ახალ ხელმძღვანელად Hapis Erkani წარადგინა და დანიშნა, რომელიც ეროვნული ბანკის პირველი ქალი პრეზიდენტი იქნება. Მანამდე არანაკლებ მნიშვნელოვანი სვლა გააკეთა, როცა ფინანსთა მინისტრად დააბრუნა ცნობილი ეკონომისტი მეჰმედ შიმშეკი. Თუმცა ვითარებას ეს არ სვლის და Goldman Sachs-ის პროგნოზით წლის ბოლომდე დოლარის გაცვლით კურსი 28 ლირას მიაღწევს. Ნეგატიური სცენარით კი ლირა მინუს 35-ზე, დოლარი ლირას წყვილი 35-ზეც არის გათვალისწინებული ნაცვლად ამჟამინდელი 24-ისა. Მოკლედ, თურქეთზე გამახსენდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ამუშავებენ უკვე ძალიან ხმამაღლა ესეთ ვერსიას, რაც მინდა, რომ ჩვენმა საქმიანებმა იცოდნენ, რომ გაეროს უშიშროების საბჭოს მუდმივ წევრთა რიცხვი არსებული 5 ქვეყნიდან 11-მდე გაიზარდოს. Თუმცა, ნუ ექნებათ ვეტოს უფლებაო. Wall Street Journal-ში ამოვიკითხე აღნიშნული და რა განვითარებას პოვებს გაეროს რეფორმირების ამგვარი გზა. Დავაკვირდეთ, ანუ საუბარია რომ 5 მოქმედი, მუდმი მოქმედის გარდა იყოს 11, თუმცა არავეტოს უფლებით. Ნახოთ, მიმდინარე წელს ალბათ ეს ამბავი უფრო მეტი კონკრეტიკით იქნება, თუმცა გაეროს გენერალური მდივანი გამოჩნდა ბარემ ეკრანზე ანტონიო გუტიერეში, გაცილებით მეტად გაეროს რეფორმირებაზე კი არ წუხს. წუხს მასზე, რომ რუსეთის ფედერაცია არ გავიდეს მარცვლეული შეთანხმებიდანო. Რისი დიდი საფრთხეც არსებობს. Da, da, ახლობით ერთ თვეში თავდება ეს შეთანხმებაო და მაშინ შეიძლება მარცვლეულის და სასუქების მოწოდებაში კლავ სერიოზული პრობლემები შეიქმნასო და დეფიციტშიც გარღვევა გვექნებაო. Რაც ეხება საქართველოში მიმდინარე ამბებს, მას შემდეგ რაც მორიგი რეგულაციები, აკრძალვები და ამბები დაანონსა საქართველოს მთავრობა, მე მსურს რამდენიმე მოსაზრება გაგიზიაროთ, როგორც გადაცემის ავტორმა ბოლო დროინდელი და ბოლო რაუნდის შეზღუდვებზე შედარებით და კვლავ გაუგებარი არგუმენტებით. Მე მგონია ამ თემაში ჯერჯერობით დილეტანტი და გაუთვითცნობიერებელი რჩები. Ფიქრობ, რომ შესაძლოა ამ დამოკიდებულებით თუ რა ვიცი თუ რედაქციით თუ ეს გადაწყვეტილება გავიდა ბოლომდე, საუბრობ მთავრობის განზრახვაზე, სუროგაციასთან და ინვიტრო განაყოფიერებაზე უცხოელებისათვის შეზღუდვების კი არა და აკრძალვის დაწესებაზე, მე მგონია რომ ქვეყანა დაკარგავს საკმაოდ სოლიდურ შემოსავლებს. Ჩვენ თვლაში ვართ ამ თემისა, რა შემოსავლებს გენერირებს ეს ინდუსტრია და რა რჩება ქვეყანას და მგონია რომ გაცილებით დიდ შემოსავლებს კარგავს პერსპექტივაში, როგორც სამედიცინო ტურიზმი და საქართველოს როგორც ამ მიმართულების ჰაბი. Საქართველოს ნიშური ადგილი სჭირდება მედიცინის ცალკეულ სახეობებში მაინც, სადაც ამ დედამიწაზე გვაქვს ალბათ როგორც ქვეყანას ორადორი უპირატესობა, რის გამოც აქ ჩამოდიან და ტოვებენ ვალუტას უცხოელები. Პირველი არის ჩვენი ექიმების მაღალი დონე, პირობები და ფასი, და მეორე გახლავთ რეგულაციების, ანუ სამედიცინო რეგულაციების შესაბამისი ლიბერალური გარემო, ანუ სიმარტივე. Და ეს უკანასკნელი თუ არ იქნება, ეს მიმართულება აღარ იქნება საინტერესო.
და სიმართლე გითხრათ, ვერც მთავრობა ვერც მთავრობის ზრუნვას ხედავ მათი მონათესავე ანკლავების გამო დემოგრაფიაზე, რაც ეკონომიკის ნომერ პირველი ჯგუფის სისხლია, რო იცოდეთ. Da, surogația donației suangaroba, am sau cunești da urtier tobepsi, e saier tot vergau geopeli. Tu ți-ai dat oba, ic s-a dat jirap se maglebi arean, e smit uket. Da, merera rom, im si maglezi arean rom, s-a cutarit cu un danac vergam oak și n-ar si moklet. Surogația in vintrogana opiere, bistema standaka și rebit, saptria rom, rogurs kvehana, tau cargau, tșemu sau leps, tara israț. Mimdinare regimși, sahem tipul spada sma instituție pșoris, arist dres, gari GBB, ce-mi șeleba dau cargo, ce s-a zeleba, helonurat, cam raule bisam, im șem tho așiro, sa biologii uri ușilo bit mum raule bulitsku ilebi, tu kente bi claus, gogo bice bista, mama ca scale bisahit, tak ide oari saptche, roam temam, sa e tot gada inasulos ara oficial, ura nu ara legalur sipceși. Torem zomier legu regulire baze, aramgonia tema copilicos, șansi misa, roșem o să vă biar dacă argos cu anam, dar șansi misa, ro am imartule biticos, meti nișuri perspectiva, coni minimum tapi creba dhirs. La ce heba eronul i bank istemas, tema sa parlamento anu martueli umbraule sobis hridan mengoni ucue odatice ga ixna, ca un dinare echidan romisini Guris pop sa parlamentul umravlesobis da hardam cerebis tu rațaris, parlamentare bistoneze, ici tisini are ridebian, ar caul to pondi s-ar cerunul banki s-ar sebuli management is critica stemebze, promoze ce mi-a zrit, ce mi-a zrit, s-a însuharut ara periga egebat, erunul banki s-a kit hiki aris martevi, s-a pciu se urep, s-a ialur ce uzliat, ce mdegi șudit slit, ise ti taukați și șerceva, romel s-ar sebuli ca anum de blobit, ce mi-a zis, ertertertic, la el a zis, rogurt, dați-uli, da, da, muki de beli, umaglesi, harescris, poneta, n-am de boba, ratski, arsebul, scatuali, sinebul, sacatulos, constituții, dar nu eronul, bankis, prezidentis, postida poziția. Dar ertertertic, ramă ce e, da, muki de beli, bises, harescris, da, kveitos, șețvalos, da, krinos, aristava, sacatulos, parlament. Da, mi-i sigur, dați-vă televizor. Eronul bankis, da, muki de beli, garanti, adgilobriu, ca n-am de boba, staneta, schadia, sajta, șeful, sa finanța organizație, via. Romultagan, gamurceul, zonit, tadanișul, vedem, sopliu economica și aris, sau el dopondi. Romultagan, zadgilobriu, visnațel, vins economic, ligbezitarian, ligbezit, argatrudai masul. Dacă au bun, nim hot, ce-nim ceul, vedem, antanhis, gamsemi, donorebi arian. Isini aranian hot, ceul, vedem, antanhis, gamsemi, donorebi, arams, da, arams. Sau el dopondi, aris garanti, ni s-a finanțat sistemis, Charcioși, im sapinasu sistemis, charcioși mudmiu at opnisa, im sapinasu sistemis, omelis dremde i coebeba, svadasva sa ertașoriso resurse vita, machoris miuheda odimisaro, adgilobrima economica, metișemo sa olebis generireba taitsko, esaris paktibolots olebis ganmalobaši, rusuli migrante bis ganmoric hoebma, isi arunda gagotamamos, rom guegonos, rom čuenvarta, čueni navadio. Gavi xenut rom, uahluesit arsuli, suragatza oriți listin, roca gacherda qualaperi, ise mati anu uchoelebis tanxebit gavedit pons. Amitom konkurentuli da damoukidebeli strukturebis amoqiraobas, me mgonia ro tsxadi aramin ar gaatarebs da amas ekneba tavisi samtsukharo shedegebi. Me amazet guli zalyan mtsqdeba, rom am shedegebis da misi tsinare ganemoebebis amtsereli var da viknebi, torem Schade am idat cu Canada ingreva 30 de hal. Ubralot am CGU te sucan, prezidentii Zurabișului spiesc, cu istau le bisgarda, me pirada tu prosașis procese în scuedă. Procesul în politică uri martuele be, tamatimolo paracheta be, mgoni ucue, ucue acheteze ben teme, strom, da sau le tizdam soplio sau o anistructură be gaanat zgeno. Rați albat, igive situația și arțe ce-mi tocmai și ar mohte voda, magalita cakmero e hebodes, Rusetii spine asta sa ministrul, am tundat 10 tese economic ursapcios. Minimum albat gwekne voda poziția rom, ar gavanat zgenot rusebi. An rogorț politicuri datoebuli atimțnebi dan ertertiaris, ci ševadi, niște traui. Ama ca ihsenet clasic o să fie. Da sau leti structură ptan, analogiuri damok ide buleba, dar ridi ratomgaz agargvaps, argvaps, ratomgaz. Da mati ganat zgeneba, e tkova mosula. Sulesaris, da, ideu.
Ar mgunia lașa hutișului rom dres, arcil mesturișului, stanam de borbriu, poziția zeihos, bismi imart cartul iuțnebi sau numat genlebi, im gzauni leps, im și narsi tacă tebnen, da im damu chide buleba sau lentnen, raz dresaris. Hoda sule saris. Ratoma saris skepsisi, patoni hutișului candidaturi smimar, torem. OECD aricis o gadasahadebio tla an auditoroba armut gams geneticurat, ta sva profesionalizmi, lașes nam de vădar dai tun. Eseți ghideu, ertel, ce mgan sa e tu surat.